მადლობა, რომ მოგზანდით. ჩვენ ბოლო პერიოდში თვალსვადევნებთ, უბრალოდ გვეგონა, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება გამოიწვევდა გარკვეულ პაუზას პროცესში და იქნებოდა მოლოდინის რეჟიმი, რაც მისცემდა არხს მაუწყებლობის საშუალებას ნორმალურ რეჟიმში და ხელისუფლებას კიდევ დისტანცირებას მოახდენინებდა ამ პროცესთან. მაგრამ ჩვენ ნახეთ რეალურად ახალი თემა, რომელიც შემოვიდა კონკრეტულად ძმებმა ყარამანიშვილებმა შესთავაზეს 40%-იანი წილი თანამშრომლებს. შემდეგ მოხდა წინადადების დაყენება შესაგებებლის, ასე ვთქვათ, შემდეგ კვლავ იყო შესაგებებელი და მოკლედ ამ მომენტისთვის რაღაცა კონკრეტული სტატუსკოა ისევ ისეთი, როგორიც იყო ბოლოს. მეპატრონები არ დათანხმდნენ იმ წინადადებას, რაც არ ხმა მათ მისა. თქვენ ამ პროცესში გამოჩნდით. გამოჩნდით ორჯერ წერილობითი განცხადებით და თქვენ თქვით ბოლო თქვენს წერილში ჯარჯი აქემიძესთან ერთად, რომ ძირითადი მოთამაშეები ასე გამოიყურებიან საქმეში: მთავრობა და ნაციონალური მოძრაობის ორი ფრთა. შეგიძლიათ უფრო მეტი უთხრათ ჩვენს აუდიტორიას, ასე რატომ ყოფთ და რა არგუმენტების საფუძველზე პროცესს? ნინო, მე მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით ორი თვის წინ ჩვენ გავაჟღერეთ პირველად ეს იდეა, როცა ქონდა გარკვეული ინფორმაციები, თუმცა ინფორმაცია არ დაგვიზუსტებია. მე მივეცი პრაიმ ტაიმის მაშინ ინტერვიუ, სადაც სათაურშივე იყო გამოტანილი, რომ პროცესები რუსთაურის გარშემო ნელ-ნელა ქარვასლას ემსგავსება. ჩვენ ქონდა ინფორმაციები თემაზე, რომ რაღაცა კულტურული მოლაპარაკება მიმდინარეობს და მცდელობა, რომ რაღაცა სხვა გზით და არა სასამართლოს გზით მოგვარდეს. ეს ჯერ კიდე ხას უცვალ იყო უზენაეს სასამართლოს დიდი პალატა სანამ განიხილავდა ამ ამბებს. დღეს ეს ყველაფერი, რა ჩვენ თქვათ, ისე ვიცოდით ინფორმაციის ახიტას, დაზუსტებით და არა და შესაბამისად არ გავახმაურებთ თუ რა ზეალაპარაკი. დღეს ყველაფერი ჩვენ თვალწინ ხდება ზუსტად ის, რაც ვიცოდით. როგორც ჩანს, რომ რაღაცა მცდელობა არის ყველა მხრიდან, რომ მოგვარდეს საკითხი სტრასბურგში, სტრასბურგის გვერდის ავლით, მოდი ასე ვთქვათ. ამ პროცესში ჩართულია რუსთაურის მენეჯმენტი და მეპატრონეებიც. თუ აი აქ როგორ ალაგებთ თქვენ ხელთ არსებული ინფორმაციით, როგორ არის? ჩვენ არამარტო ინფორმაციით, საკმარისია, რომ უბრალოდ გადავხედოთ თელ სურათს, არამარტო რუსთაურის გარშემო მიმდინარეს, არამედ რაც ხდება ქვეყანაში იგივე არჩევნების შემდეგ, როცა ვთქვათ ქართულმა უცნებმა საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვა და შემდეგ წავიდა გარკვეული პარტიების დაშლის პროცესი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მოხდა იყო, რომ გახლეთ შემოხდა ნაციონალურ მოძრაობაში, რეალურად იგამოიყო ორი ფრთა, ყველამ კარგად ვიცით. აი ორი ფრთის ბრძოლა, დაწყებული საპარლამენტო სკამებიდან დამთავრებული იგივე პარტიული ოფისით, ხმები, ვინ ვისკენ იქნება და ასე შემდეგ, გამორიცხული იყო არჩეულო რუსთავი ორზეც. აბა რუსთავში მიდის პარტიული გაყოფა, ასეთი მოცემულობა. დღეს ეგეთი სურათი გვაქვს ჩვენ. ახლა მე მგონი არავის ეჭვარება, რომ ტელევიზია თვითონაც აღარმალავენ მაგას და ეძახიან, ეს პარტიული ტელევიზია. ხას უსვამენ, რომ აქვთ უფლება იყვნენ, ნუ ეთანხმები ამაში, რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია თავისი არჩევანი თვითონ, მაგრამ ამ შემთხვევაში ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ტელევიზია იყო ნაციონალური მოძრაობის პირადად მიხეილ სააკაშვილის, მოდი ხაზი გავუსვათ. ეხლა მე ხედავ მცდელობას, რომ აი ეს ახალი გამოყოფილი ფრთა ევროპული საქართველო მომი ხო ქვია თუ რაღაცა, ცდილობს, რომ კონტროლი მოიპოვოს ამ სტრატეგიულ ობიექტზე, რაც საერთოდ. ამ შემთხვევაში არხის გენერალური დირექტორი თქვენი აზრით პროცესს ეხმარება გამოყოფილი გუნდის სასარგებლოდ? მე ცოტა რომ განვაზოგადოთ, მე შემიძლია ვთქვა, რომ არხის დირექტორი უფრო საკუთარ თამაშს თამაშობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს თამაში ძალიან ემთხვევა, სულეთ ემთხვევა ინტერესებს ახალი ფრთის და არა მარტო ამის, სამწუხაროდ იკვეთება, რომ ხელისუფლების ინტერესებსაც საკმაოდ ემთხვევა. რას გულისხმობ? აი ჩვენ განცხადებაშიც გავაკეთეთ და თქვით ამაზე ხაზი გავუსვით, რომ ძალიან ისეთ პარადოქსული სიტუაცია შეიქმნა, რომ სტრასბურგის საქმის გაგრძელება ხელს არ აძლევს ხელისუფლებას, არ აძლევს მიუხედავად იმისა, რითი შეიძლება დამთავრდეს და როგორ გამოიტანდეს იქ მოვლენები. ანუ წაგების შემთხვევაში გასაგებია ყველასთვის, რომ ესაა ძალიან ძიმე დარტყმა თვითონ სასამართლო სტრუქტურაზე და მის რეპუტაციაზე, ქართულ სასამართლო სისტემაზე, საერთოდ ქვეყნის იმიჯზე, იმიტომ რომ გამოდის, რომ საჯულებასთან ისე არ ყოფილა საქმე. ხო, თუ მოიგეს ამ შემთხვევაში ჩვენ თქვით ეს და ახლა კიდე მინდა ეს საერთოდ გავიმეორო, მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში ის მოდავე მხარე კიბერხალოში ძალიან მაღალ ლეგიტიმაციის ხარისხს მიიღებს, ანუ ფაქტიურად
მისი გამარჯვება ეჭქვეშ ვეღარ დადგება ვერანაირად, ამიტომ რომ არ არსებობს იმაზე უფრო უზენაესი და უმაღლესი ორგანო, რაც არის თქვა ევროპული სასამართლო და ამ შემთხვევაში ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც ჩანს ხელისუფლებას ფლათ ესეთი სიტუაცია არ აწყობს, როგორც ჩანს ერჩივნა რომ ყოფილიყო რაღაცნაირად პროცესი გადის მართვიდან, პროცესი აძლიერებს პირველ ხელვაში, ხო, პირველ ხელვაში როგორც პიროვნებას ცალკე მოთამაშეს აძლიერებს, რაც როგორც ხედავ მე, ნუ არ ჯდება რაღაცნაირად სახელმწიფოს ინტერესებში და მისი აქტივობა და როლი, რომელიც შეიძლება ესე მკვეთრად არ ჩანს, მაგრამ დარწმუნებული ვარ ეს გამოჩდება და მეორეცაა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ დაკვირვებული ადამიანი კარგად დაინახავს ამ ხელს, რომელიც მონაწილეობს აი იმ არევის პროცესში, რომელიც ახლა რუსთავი ორში ხდება, იმიტომ რომ აი რომ მიყვეთ ანინდორობით, როგორ განვითარდა, ხო, პირველი თქვა არამანაშვილი გამოვიდა განცხადებით, მან თქვა რომ წინადადება შემოიტანა, რომ 40% თანამშრომლებს ვაძლევ, თუ რომ გავშალოთ ეს თემა, ამ შემთხვევაში მე მეორე მხარეს პასუხს ვეთანხმების 40%-ის გაცემა, ხო, სიმბოლური აქტის გარდა არაფერს სხვას არ გულისხმობს. სრული ფორმალობა მარტო ის იმას ნიშნავს, რომ ნუ ჟესტი გააკეთეს და რაღაცა უფრო გახადეს, უფრო დემოკრატიული სურათი თუ რაღაცა ფონი შექმნეს, ფასადი შექმნეს სასამართლოს წინ, რომელიც არის, იმიტომ რომ ხა 40% სუ ყველა რო თქვა ერჭკუაზე იყოს, მაინც ვერ გადაწონის საკონტროლო პაკეტის ას, შესაბამისად არანაირი მართვის ბერკეტი მათ არ ექნებათ, არანაირი ზეგავლენა პროცესებზე მოხდება. მოთხოვნა ლოგიკური იყო გვარამეას მხრიდან, 51%-იანი წელს გადაცემის საქართველოს. ხო, ამ შემთხვევაში პასუხი გაშიფრული სწორი იყო, რომ ლაპარაკი იმაზე, რომ 50% არაფერს არ ცulis და მაშინ 51 მოგვეწ თანუ საქართველოს მოგვეწით, იყო სულად ლოგიკური. ეხა კონპასუხი რაც მოვიდა იქიდან, ხო? ძალიან ჭკვიანური კონპასუხია ჩემი აზრით, ფაქტურად მათ შეესთავაზეს, რომ 51 რეალურად ეს იმას ნიშნავს, რომ იგივე ტელეკომპანია საქართველოსში 59% იტოვებენ ყარამანაშვილები, 51% გადადის თანამშრომლების საკუთრებაში, ხო? ახლა ამ თანამშრომლებიდან ისევ რადგანაც იმას ვიძახით, რომ ჩვენ ხაზი ზარმა გაიარა შიგნითაც რუსთავი ორზე ნაციონალური მოძრაობის გაყოფისად, თავისთავად იქიდან ნაწილი იქნება ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის მომხრე, ნაწილი იქნება აღალი ფრთის მომხრე, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ იმ გარკვეულ პროცენტთან ერთად ეს ყარამანაშვილების 59% აძლევს საშუალებას, რომ კვლავ კონტროლი შეინარჩუნოს სიტუაციაზე და შესაბამისად ეს არ გაუშვას სადავეები და ბერკეტები მართვის ხელიდან. რაზეც კონტრპასუხი რო იყო, რომ ჩვენ დავაფუძნებთ, ეს სუფთა იურიდიული ნუანსებია, ხო? ნუ ანუ დავაფუძნებთ კომპანიას და ისე შემოვალთ, რომ გავშიფროთ, რაში არის ხოვა და რატო დაობენ ამ თემაზე. იმაშია, რომ იმ შემთხვევაში, როცა კომპანია დაასრულდება, ხო, შიგნით რომ შევიდეს რაღაცა ნაწილი, თქვათ, პოტენციურად სააკაშვილისთვის მომხრე, რეალურად ის 51%-ში უმრავლესობა ვერ იქნება, 51% წარმოადგენილი იქნება, თქვათ, ახალი პარტიის მხარე და მის ხელში გადადის კონტროლი რუსთავი ორზე. აი ალებალია ჯამში რომ დაუკვირდეთ ყრაზე დაობენ, ხო, თითქოს მაყურებლის ეს გაუგებარი უნდა იყოს, ხო, რომ ბოლობური აგანსხოვებაა, კაცო, ის იძახის რომ გაძლევთ, ის იძახის რომ არა ფირმას მიეცე, ის იძახის რომ არა პირდაპირ მოგცემთ თითოეულ თანამშრომელზე და ასე შემდეგ. აი სხვაობა რაშია რეალურად, რომ ვის ხელში იქნება სადავეები რუსთავი ორის. რეალურად ეს სიტუაცია, ამას ხედავთ. აი თქვენ ახსენეთ თანამშრომლები, თქვენ წერილში გაქვთ აღნიშნული და თქვით რომ ისინი უნებლიე თუ ნებსით ხდებიან ბინძური პოლიტიკური გარიგების ნაწილი. აქვე მინდა თქვა რომ ჩემი პატრიცემა თითოეულ მათგანს ჩემს მეგობრებს ვინც იქ არიან და წარმატებას უსურვებ მათ ამ პროცესში, უბრალოდ რა გიღა თქვენ მათ ახსენებთ როგორც იარაღს ამ პროცესში ვინმეს ხელთ თუ შეგიძლიათ მათ შესახებ მეტი გვითხრათ. ძალიან დიდი პატრიცემი, ძალიან დიდი სიყვარულით მეც თუ ყოველთვის ამას ვიძახოდი დღესაც იგივეს გავიმეორებ. მე უნდა მეუბნოთ მინდა მათ კარგად ესმოდეთ რაში მონაწილეობენ, უბრალოდ რაში მონაწილეობას თავაზობენ. ერთი მხარეც და მეორე მხარეც საბოლოო ჯამში იყენებს შირმათ იმისთვის, რომ ერთმა მიაღწიოს გეგმებს, რომ კონტროლი დაამყაროს, იმიტომ რომ მოიტ ასე ვთქვათ, ჩვენ ჯერ კიდე პირველ განცხადებაში ვთქვით, რომ არ გამოვა ნაძარცვი ქონების, დარიგები, სამართლიანობის იმიჯის შექმნა, როგორც ბოლშევიკებმა ნაციონალიზაცია მოახდინეს და ვიღაცებს დაურიგეს, რადგან ეს სიკეთე ამას არ მოუტანია, ისე არ მოიტანს ესეთი მცდელობა, იმიტომ რომ თავშივე თვითონ ეს პროცესი არის მცდარი, იმიტომ რომ ინაწილებენ სხვის ქონებას. ეს ერთი.
მეორე ნაწილი რაც ახლა მოხდა და რაც ჩვენ რისი მოწმეებით გავხდით რომ შეიქმნა რაღაცა შპსე ეგრეთ წოდებული წარმომადგენლობითი ორგანო ხო რაღაცა დელეგირებით კიდევ უარეს ასოციაციას იწვევს ჩემში ეს ფაქტიურად რაღაცა პოლიტბიუროს გავს წარმომადგენლობით ორგანოს რომელიც აი რეალურად რომ ისე პარალელი გავაოროთ მივიღებ სურათს რომ იმ ქონებას რომელიც ვითომ ხალხს ეკუთვნის ხო განაგებდა რაღაცა პატარა ჯგუფი რომელიც რეალურად იყო პადონ პატრონი ამ ყველაფრის და ხალხს როგორც აფერი არ ქონდა ისე აფერი არ ექნება ამ შემთხვევაშიც თანამშრომლები ჟარგონისთვის უკაცრავად აფსაიდში რჩებიან რეალურად გამოდის ის რომ მათ ისინი გამოყენებულები იქნებიან ისე რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური მიზნისთვის. ანუ რო შევხედოთ, ხო, ერთი მხარეც ფაქტიურად მათ ცდილობს, რომ ისინი ჩაეთეროს პოლიტიკურ ინტრიგაში, მეორე მხარეც იგივე საკეთებს. ადამიანო ძალიან მესმის, ვიმეორებ, გავიმეორებს უყოველთვის. მე ვიცი რა წმეხის ქვეშ არის. მე ისიც ვიცი, რომ ნამდვილად არ არის უმრავლესობა იმათ მხარეს, ვინც თქვათ იძახის, რომ ჩვენ ერთად ვართ და ჩვენ ტელევიზიის სახელითაც ხადებენ რაღაცებს. ნამდვილად არის ეგრე, თუმცა ისინიც კი, ვინც თქვათ ზურგს უკან ჩანს და ფონზე ჩანს, მე ვიცი მათი მდგომარეობა, 1000 პრობლემა აქვს, 1000 რაღაცა კომპრომისზე უწევთ ასვლა, რომ იერსებონ, რომ თქვათ უსამსახუროთად დარჩენ კრედიტები რაღაც არქნან. ადამიანოდ გასაგებია ეს ყველაფერი. უბრალოდ რაღაცა სარისკო ზღვარს მიუახლო და ჩემი აზრით, მათი თამაში ჩათრევის ალბათობა, რომლის გადალახვის იქით ძალიან ძნელი იქნება გაემეჯნა ამ პროცესებს და მე თქვა რომ ჩვენ რავქნათ. აი ეს ამის მიტანა, ამ მესიჯის მიტანა მინდოდა ძალიან თანამშრომლობისადმი რომ კარგად ესმოდეთ რაში მონაწილეობთ. დააჩენი მაგათ გადასაწყვეტია. მე არავის არ დაუძრახავ, არავის არ ვეტყვი რომ აუფრატო გააკეთეთ, მათი არჩევანი ეს, მაგრამ მათ უნდა ესმოდეთ რომ რაზე მიდიან და რანაბიჯს აკეთებენ, როცა თქვა თანხმობას აცხადებენ ან ერთ ხარისტიანდებაზე ან მეორე ხარისტიანდებაზე. ალბათ უნდა თქვენ თავად ამბობთ ამ წერილშიც და ახლაც კიდევ ერთხელ დაადასტურეთ რომ ხელისუფლებას როგორც მოთამაშეს აქტორს ამ პროცესში ხედავთ, არა მხოლოდ რაც იყო სასამართლოს თქვათ მუშაობის პროცესში, არამედ მეერეც ხო, განსაკუთრებით ახლა თქვენი აზრით იკვეთება როლი და ამბობთ რომ თქვათ თამაშგარე დატოვებს ყველა ერთად მაინც თანამშრომლებს. აი, მაინტერესებს ამ კონტექსტში თქვენი თამაშგარე დატოვება ხელისუფლებას რატომ ჭირდებოდა? თუ შეიძლება ასე გამოდის ხომ რომ თქვენ პროკურატურაში კიდევ საჩივარი მიტანილი გაქვთ და ელოდებით და ეს არიხილება. თქვენ პრაქტიკულად როგორც მოთამაშე, თუ კი ამაში მთავრობა არის ჩართული, ამოგაგდოთ თავიდანვე ამ პროცესიდან ხომ და მუდმივად იმის მოლოდინში ხართ, ვინმე შემთხვევით ხომ არ დაგდებთ პატივს და ხომ არ მოგაქცევთ ყურადღებას? ხომ ამოდი ასე ვთქვათ რომ თქვათ ასე არ არის რომ ჩვენ ვზივართ და ეს ახალ გამოწვევი ველოდებით რამეს, რა ნამდვილად აღარ ვაპირებთ ესე ყოფნას და ჩვენ დავაქტიურდით და მოგეგმებზე მალე გაიგებთ, არა წინასთან დავილაპარაკებ, მაგრამ ესე არ იქნება, თუმცა მე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ეს დამოკიდებულება არამარტო ხელისუფლების მხრიდან, ეს ყველა მხრიდან იგივე მცდელობაა, რომ რაღაცნაირად ეს კონფლიქტი შექმნილი ვითარება დაიყვანონ იმ ვიწრო ჩარჩოებში, რომელიც დღეს არის, რომ სიტყვაზე ქიბარი დაობს რაღაცა ყარამანაშვილებთან და ვითომ ამის იქით არაფერი არ არსებობს და არ არსებობს ფონი, რომელშიც რეალურად იყო, რომ ეს ტელევიზია ვიღაცამ დაარსა, გააკეთა, შექმნა ნომერ პირველად აქცია, ყოფილი დაღვარა შიგ და ის რომ უყვარდა და ძალიან უნდა და ჩვენ დღეს ვიღაცა მოვიდა წაიღო და ეხლა დაობენ ის ხალხი, ანუ ის ჩარჩოები ხო მთელი ისტორიის დაყვანილია ვიწრო ზოლზე. მე ვიძახი რომ რატომ აწყობს ეს ხელისუფლებას, რომ თქვენ არ იყოთ აქტორები ამ პროცესში და იყოს იგივე ხალვაში? იმიტომ თქვენთან დაკავშირებით შეიძლებაოდა ხომ ყოფილიყო ეს პროცესი? მე მინდა გითხრა პირდაპირ ესე რომ თქვათ, ჩემთვის ეს კომპლიმენტია. ეს იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლება მე არ მენდობა და ძალიან კარგია. ეს ჩემთვის პოზიტივია, მაგრამ ის მცდელობა, რომ ჩამოგვაშორონ, გასაგებია, რომ რაღაცა მიზეზების გამო ჩვენ გარკვეული პერიოდი თქვათ აქტიურად ამაზე თავს ლაპარაკებს, თავს ვიკავებდით, იმიტომ რომ იცით ალბათ, მაგრამ კიდე მოყვები 2012-ში შევიტანეთ ჩვენ განცხადება, 2014-მდე აქტიურად მიდიოდა, მერე შეჩერდა, მერე 1000 მიზეზი იყო შეჩერების, რომ ხან გამონძიებელი გამოცვალეს, ხან რაღაცა ქნეს და ამასობაში წამოვიდა თქვა კიბერხალოში საქმე, რომელმაც თქვა, რომ მე თუ გავიმარჯვე ამ შემთხვევაში და მე ხაზი მინდა გავუსვა, რომ ძალიან ვაფასებ ამ განცხადებას, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ქილიკობს იმ თემაზე და რაღაცა, მე სრულად მთელი პასუხი დავაცხადებ, რომ კიბარი არის ალბათ ერთადერთი, ნუ ან ძალიან ცოტა იმ ხალხ შორის, რომელმაც თქვა და აღიარა, რომ ეს ტელევიზია
ჩვენი იყო და ჩვენი დამსახურება და მზად არის რომ ილაპარაკოს ამ თემაზე. ეხლა ლაპარაკი რომ რატო დაუჭირეთ ხარი? ძალიან მარტივი არჩევანი, ენინო დააკვირდი რომ ჩვენი საქმე შეჩერებულია. ჩვენ ანუ შესაბამისად ველოდებით რაღაცა სამართლებრივი ბერკეტებს იმისთვის რომ საქმეში ჩავერთოთ. არ გვაქვს ველოდებით. ამასობაში ჩდება ვიღაც ადამიანი რომელიც წინ წაწევს თეორიულად შეუძლია წინ წაწიოს ეს ამბავი, ხო? მე მესმის რომ ის ხალხი რომელიც ძალიან გაღიზიანდა იმით როცა ჩვენ ავანს განცხადება გავაკეთეთ და ხარი დაუჭირეთ, მე მესმის რატო გამწარდნენ. მათ რა თქმა უნდა უნდათ რომ თქვათ ჩვენ ერთმანეთს დაუპირისპირებოდით, რაღაცა კონფლიქტი მოსულა და საბოლოო ჯამში ვისმაგვიროთ უგებძოლა რუსთავი ორისთვის, უნდა დაგვეხოცა ერთმანეთ. არა, ვერ მივარდით. ჩვენ გავაკეთეთ კაფეო განცხადება, რომ ამ ეტაპზე, რადგანაც სამართლებრივად ეს არის ერთადერთი პროცესი ამ წუთას, ჩვენ ამას ხარს უჭერთ, მაგრამ ჩვენ ვიძახით, რომ ეს საქმე წინ გადადგული ნაბიჯია, მაგრამ არ არის სამართლიანობის ზეიმი. ჩვენ დაველოდებით და ვნახავთ, თუ რამე მშვიდობიანი მოლაპარაკებით გამოვიდა რაღაც შეთანხმება იქნება ხო კაი, თუმცა ჩვენ თვლით, რომ ჩვენ დავაგრძელებთ ბრძოლას სულ ბოლომდე, სანამ ჩვენ არ დაგვიბრუნდება ეს ტელევიზია. ყველა განცხადებაში ლაიტმოტივად მისდევდა ეგ, რომ ჩვენ არ თვლით, რომ სამართლიანობის ზეიმია ის, რომ კიბერხალვაში გაიმარჯვებს და დაებრუნებს ტელევიზიას. ამის ხაზის გასვამიდან ამბულოთ, რომ ეს იყოს გასაგები, რომ თუ რა მოხდა და როგორ მოხდა. მაგრამ ეხლა საინტერესო ის არის, რომ აი ამ პერიოდში, ხო, მეხუთე წელი დაიწყო უკვე ჩვენაც განცხადება შევიტანეთ. 2012-ში შევიტანეთ. ხუთი წელია გასული პრაქტიკულად. და ზურა არ არის. ჩვენ წინაკვირაში პატარა საიდუმლოს გაგიმხელთ, ადვოკატი მივიდა და შეეცადა, რომ რაღაცა მასალები გაერკვია და ან გამოეტანა, ან ბოლო-ბოლო გამომძიებას შეხვედროდა. ყურო კედელი დაახოდრეს. ვერსი ისიც კი ვერ გავიგეთ ჯერჯერობით, ვინ ვისაბარია ხა ეს საქმე. ანუ ვინ არის გამომძიებელი? იმდენად ხრაკლი პულში მეორად გონია, რომ იმდენად დაიბნენ, რომ არ ელოდენ, რომ თქვათ ეს იქნებოდა, მაგრამ რეალურად ხო გამოვიდა ისე, რომ ეს საქმე არის სადღაც 8 თაროზე მიშედებული, აქცენტი არის ჩაცურებული მთლიანად და უნდათ რომ იმაზე იყოს. სქემა ჩემთვის გასაგებია, ჩვენ როგორ ჩანს ხელისუფლებას იმის მერე რაც თქვა უმრავლესობაში მოვიდა საკონსტიტუციოში, იმის შემდეგ რაც რღვევის პროცესები დაიწყო პარტიებში, დემაში და რეალურად გაჩნდა ძალაუფლების მონოპოლიზირების, რა თქმა უნდა მადაზე მოვიდნენ და რა თქმა უნდა ურჩევნიათ, რომ ტელევიზია ვიღაც დვალდა აქიმიძეს კი არ ქონდეს, რომელიც მართალია დამფუძნებლები არიან და მათია ეს ტელევიზია, მაგრამ იქნებ უფრო რაღაცა სხვა სქემა მოინახოს, რომელზეც მათ ბერკეტი ექნებათ ამის მართვის. ერთი სქემა ეს იყო ქიბარი აქამდე, გონია, იმიტომ რომ ასე თუ ისე ქიბარი ისეთი დამოუკიდებელი ფიგურა, როგორც ჩვენ არა ვართ და რაღაცა ბერკეტები მასზე არსებობდა. თუმცა მან თქვა ხმამაღლა და დღეს ატასალიამ გაინეორა იგივე ის. ძალიან დიდ პატივს ცემ მის განცხადებას, რომ იგივე საკეთეს, მაგრამ გონია, რომ ფიგურანტებიდან დღეს ხიბარსაც ნელ-ნელა ცდილობენ, რომ ჩააცურონ და ზუსტად აი ამ სქემით მონაწილეონ. ეს ორი თვის წინ ამბავი გავიგეთ ხო და ინფორმაციები მოვიდა, რასაც აკეთებდნენ, ზუსტად ეგ იყო, რომ ხელისუფლების მხრიდან იყო გამოთქმული ასე ვთქვათ თანხმობა თემაზე, რომ თუ ვთქვათ უგულავა ბოკერიას პირობითად გუნდი მოახერხებს ვთქვათ კომუნიკაციას რუსთავის მენეჯმენტთან და თავის ხარეს გადმობირება, სამ შემთხვევაში ეს კონფიგურაცია მათ აწყობთ და მისაღები იქნება და შეიძლება დავა აღარ გაგძელდეს ამ თემაზე და მივიწყებული იქნეს ის რისთვისაც მობძანდა ეს ხელისუფლება სათავეში სამართლიანობის აღდგენა და ასე შემდეგ ყველაფერი ჰაერში გამოკიდეს და საბოლოო ჯამში იქნიან უნდათ რომ შექმნა სიტუაცია სადაც თვითონ იგზნობენ კომფორტულად თავს, სადაც ეყოლებათ კონტროლებადი ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ტელევიზია და რეალურად სურათს რას ვიღებთ, რომ აი კიდევ ერთხელ მინდა ყველამ კარგად იცოდეს, რომ სურათს ვიღებთ ძალიან მარტივს, რომ რუსთავი ორი დამოუკიდებელი გახდა, კი არ გახდება ამ კომბინაციის შედეგად. გახდება მორიგი ახალი პარტიის საკუთრება, რომელიც თავისთავად არის კონტროლირებადი, რეალურად იქნება კონტროლირებადი პარტიის კონტროლირებადი ტელევიზია. აი ეს პერსპექტივა ეხატება არამარტო რუსთავი ორს, არამედ მთელ ქვეყანას. მე ძალიან მიყვერს იმ ხალხის, რომელიც ძალიან მშვიდად უყურებს ამას და ამ დროს ნერვიულობს ყველა პროცესზე და იმას და ამაზე, იმიტომ რომ რუსთავი ორის სახელმწიფოსთვის დამორჩილება, ხო, შეიძლება იყოს სრული კატასტროფა.
არა იმიტომ რომ რაღაც ბოროტი განსაცხრები განზრახვებია მაიზნავენ ჩაფიქრებული და რაღაცა უბრალოდ ეს არის მარტივი პრინციპი თუ არ არსებობს რაიმე ბალანსის პერკეტები და რაღაცა სისტემა ვოჩდოგების რომელიც თქვათ გააკონტროლებს ხელისუფლებას ანგელოზები რო იყვნენ ციდან ჩამოფერენილი ის ხელისუფლებაც კი დაუშვებს შეცდომებს და წაუწდება ხელი ისეთი რამის გაკეთებისკენ რაც თქვათ არ უნდა აკეთოს დემოკრატიულმა მთავრობამ და დიდი მადლობა ამ ანალიზისთვის, როცა თქვენ თქვენი ვერსიაში მოგთავაზეთ პროცესის, რაც თქვენი აზრით ხდება ამ წუთში, რაც გავიგე ახალი დღეს თქვენ დიდ მაქს გააქტიურებას და მეტ აქტიურობას. ეს საინტერესოა. კი, კი, არა მარტო ჩვენ გამოვხდენ თქვა ეს წელი ჩვენ ყველგან დავაგზავნეთ აქტიურად დეტალური ახსნა განმარტება იმისი ჩვენ ახალი რაღაცა პოლიტიკური უცხოურ წარმომადგენლებთან შეხვედრა გვაქვს უკვე დაგეგმილი, პლუს სურპრიზები რომელზეც არ გავამახვილებთ. საინტერესოა. იმედია ძალიან მნიშვნელოვანი. უკვე დროსთავე ორი საქმე არ დასრულებულა. დაწყვილად შეცვლის. არავითარ შემთხვევაში არ დასრულებულა. თულა ვიდმეს ნუ გონია მე კიდე ერთხელ მინდა თქვა რომ რაღაცა ფულვარული გარიგებით და რაღაც ის მტკიცებით რომ თურმე ასე ჯობია და გადასარევია და კოლექტივს უნდა გადაეცეს. კოლექტივისთვის გადაცემა არის ბლეფი. ყველამ თავის თავში კარგად შეიხედოს და დაინახოს რა პროცესი ხდება იქ. არც ერთი ის схема რომელიც არის იქ შემოთავაზებული გაჟღერებული ხო? ყველაფერი ემსახურება კოლექტივის გამოყენებას, გათხორას და მეტი არაფერს. რა მათი სახელით სპეკულირებას და რაღაცა ფულების დაწერას და მეტი არაფერს. დიდი მადლობა. დავით დოს წარმატებები თქვენ, წარმატებები რუსთავიორს, ჩემს კოლეგებს, ვინც იქ მუშაობენ. უნებრივია კიდევ ერთხელ აღნიშნოთ ჩვენ მიმოდენთ უნებრივია მის დიდი ინტერესი თვალს. ჩვენ დღევანდელი გადაცემა პოლიტიკამ დასრულებულია. აქვე გეტყვით რომ ჩვენ შევთავაზეთ დღეს გადაცემაში მონაწილეობა რუსთავიორის მენეჯმენტს, თუმცა ვარ მივიღეთ, ამიტომ სივრცე ღიარჩება მათი მოსაზრებების და ვერსიების მოსმენისთვის. შევხვდებით მომავალ ოთხშაბათს, მადლობთ.